მოგესალმებით ყველას. მე მანანა მამუცაშვილი ვარ, 71 საჯარო სკოლიდან და დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი კომპლექსური დავალება, რომელიც შეეხება სიგნალის სისტემაზე არის აგებული PowerPoint პროგრამაში. ახლავე გაგაცნობთ ერთი წუთით. მიმართულება არის ისტი, სამიზნეცნება ინფორმაცია, ქვეცნება არის პრეზენტაციის შექმნა, სხვადასხვა მოწყობილობების თანამშრომლობის პრინციპები და ერთ ფაილში სხვადასხვა ტიპის კონტენტის გაერთიანება და ინტერაქტიული კონტენტის შექმნა. დავიდეთ შემდეგზე. და უგვიანდება. მკვიდრი წარმოდგენები. როგორც სიტყვები შეგვიძლია დავწეროთ ფურცელზე, ასევე კომპიუტერული ფაილის სახით შეგვიძლია ინფორმაცია ჩავწეროთ კომპიუტერში. კომპიუტერის მოწყობილობების გამოყენებით შესაძლებელია ინფორმაციის სწრაფი გაცვლა, შენახვა და დამუშავება. ფაილებში შეიძლება განხორციელოთ ცვლილება და გადავიტანოთ სხვა კომპიუტერულ მოწყობილობებში. გაგაცნობთ ახლა ჩემ კომპლექსური დავალების მზის სისტემის შინაარს. და ეს ასე გამოიყურება. ბუნებისმეტყველების მასწავლებელმა ასტრონომიის კურსის დამთავრებისას გადაწყვიტა მოსწავლეებს გაეკეთებინათ პრეზენტაცია მზის სისტემის პლანეტების შესახებ. დავალება რო თვალსაჩინო ყოფილიყო, მან მოსწავლეებს შესთავაზა გაეკეთებინათ მოცემული ნახაზის მიხედვით მზის სისტემის მოდელი მოყავსა და ფერადი ქაღალდებისაგან, აერჩიათ გონივრული მასშტაბი და განელაგებინათ პლანეტები მზისაგან დაშორების მიხედვით. პლანეტების მოდელის დამზადებისას შეძლების დაგვარად ასევე მასშტაბის დაცვით გაეთვალისწინებინათ მათი ზომებით. ინფორმაციის გადმოცემა ეფექტური რო ყოფილიყო, კომპიუტერული ტექნოლოგიების პედაგოგმა მოსწავლეებს შესთავაზა შეექმნათ ინტერაქტიული პრეზენტაცია პროგრამა PowerPoint-ის გამოყენებით და გაეციფრულებინათ ნამუშევარი თემაზე მზის სისტემის პლანეტები, სადაც მნიშვნელოვან ინფორმაციებს, ანიმაციებს, ცხრილებს, დიაგრამებს საშუალებით წარმოადგენენ. პრეზენტაციაში ერთ-ერთ სლაიდზე კი განათავსებინათ მოდელზე მუშაობის პროცესის ამსახველი და დასრულებული მოდელის სურათები. შესრულებულ დავალებაში ნათლად უნდა ჩანდეს, რომ როგორ ჩაასვით PowerPoint-ში სხვადასხვა ფორმატის ფაილები, ტექსტი, ფოტო, ცხრილი, დიაგრამა, კონტენტის რა ნაწილია შენს მიერ შექმნილი ან ინტერნეტში მოძიებული, როგორ და რა ტიპის ფაილების სახით შეინახეთ ინფორმაცია კომპიუტერში, რა სახით წარმოადგინეს შედეგი და რატომა უკეთესი მონაცემების PowerPoint-ის დახმარებით წარმოადგენა, რა ტიპის ცვლილებები განიცადა შენმა პრეზენტაციამ და როგორ გაუზიარე პედაგოგს ნაშრომი. ამ კომპლექსური დავალების განხორციელებისას, რა თქმა უნდა, გავიარეთ ნაბიჯები და წარმოგიდგენთ ახლა ამ ნაბიჯებს. პირველი ნაბიჯი ეს იყო, ნაბიჯის თემა არის საპრეზენტაციო პროგრამის დანიშნულება, სლაიდების დამატება მოქმედებების სლაიდებზე და მათი გაფორმება სურათებით. რესურსებში გვაქვს წარმოდგენილი, ნუ ვიყენებთ რა თქმა უნდა სკულების ჯეს პირველ რიგში. კიდე გვაქვს აქ აი სურათების გამოწერის საშუალებებს გვაძლევს pictureanimations.com ისეთი თომა გვაქვს აი ამ საიტზე და ბუნებისმეტყველების წიგნით დაჭირდებათ ამ დროს ფერადი ფურცლები, მოკლედ ყველაფერი აქ არის ჩამოწერილი და რა თქმა უნდა ინტერნეტი. ნაბიჯის ფარგლებში შესასრულებელი აქტივობა ასეთი იყო: სლაიდების დამატება, უნდა შეცვლან ბავშვებმა სლაიდების ასპექტის შეცვლა, სლაიდების თანამიმდევრობის შეცვლა, სლაიდის წაშლა, სურათების ჩამატება და სურათების ფონად გამოყენება. ნაბიჯის დავალება, აი აქ გვაქვს ესეთი უკვე თვითონის დავალება მოცემული, რომ უნდა შექმნა 5-6 სლაიდიანი პრეზენტაცია თემაზე წელიწადის დროები. სლაიდები უნდა გაეფორმებინათ ინტერნეტიდან მოძიებული თემატური სურათებითა და გიფებით და შეძლოთ, რომ გამოეყენებინათ სურათები ფონებად. წარმოგიდგენთ აი მოსწავლის ნამუშევარს ერთ-ერთ. აი ახლა მე შევეცდები, რომ ეს გაგიზიაროთ კიდევაც თვითონ ონლაინ რეჟიმში. ნახოთ, თუ არ დააგვიანა, თუ არა და სხვა ხერხს მიუმართავ. ამ დავალებას წარმოგიდგენთ, როგორ გამოიყურება. ნახოთ. ჩანს, ხო? აი ესეთი ანიმაციური სურათები მოიძიეს. ძალიან მოწონთ
ჩემს მოსწავლეებს ჩანს მანამდე ჩანს გახდია თვითონ ამ ინტერნეტს უჭერს უკაცრავად თავის ნახეთ დავა არავშენს არავშენს აი ესეთი გაფორმებით წარმოგვიდგინა ერთ-ერთმა მოსწავლემ ალბათ გადავიდეს ახლა შემდეგზე ნუ სამწუხაროდ ვერ გადადის არაუშავს ესე შეკუმშული სახით გაჩვენებთ აი ესეთია მეორე სლაიდი მესამე სლაიდი ესეთი სცენარების ამოსვლა აი ზაფხული წელიწადის უშვენიერესი დრო წარმოდგენილია სურათებით ტექსტები არის დადებული ფონებად არის გამოყენებული ეს სურათები აი ასე შემოდგომა ზამთარი აი ესეთი და ვაძლევთ ურეთხებისათვის მე ახლა კი ამას მოვაშორებ და გავაგრძელებ მოკლედ შემდეგი აი ახლა ნახეთ თუ კიდევ ჩაირთო ჩემი პროგრამა თუთით არ უნდა გადავსულიყავი და აღარ გადავალ და ისი ხელი შემეშალა ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკანძო შეკითხები ასეთი იყო რა არის საპრეზენტაციო პროგრამის დანიშნულება როგორ ხდება სლაიდების დამატება როგორ ხდება სლაიდის ასპექტის შეცვლა სლაიდების თანამიმდევრობის შეცვლა როგორ ხდება სლაიდის წაშლა სლაიდის სურათებში სლაიდში სურათების ჩასმა და ფონად გამოყენება. გადავედით მეორე ნაბიჯზე, რომელიც შეეხებოდა საპრეზენტაციო დოკუმენტის სლაიდების დიზაინს და გადასვლის ეფექტებს. ნუ აქაც კულემისში არის რესურსები და ნაბიჯის ფარგლებში შესასრულებელი აქტივობა არის პრეზენტაციის დიზაინი, რა თქმა უნდა, და სლაიდებს შორის გადასვლები. აი აი აქ ვიყავით. გადავიდეთ შემდეგზე, ნაბიჯების დავალება მოკლედ. უნდა შექმნა 7 სლაიდიანი პრეზენტაცია თემაზე კომპიუტერის ძირითადი მოწყობილობები. ყველა სლაიდზე უნდა განათავსოს სლაიდის სათაური შესაბამისი ტექსტებით და სურათებით და სლაიდებს გაუკეთონ თავის სასურველი დიზაინი. ეს დიზაინი სასურველი იყო, რომ ერთნაირი ყოფილიყო. ყველა სლაიდისათვის უნდა მიენიჭებინათ გადასვლის ეფექტები და გადასვლის პარამეტრები შერჩევისათვის გამოეყენებინათ აი ამ ჩანართიდან, ტაიმინგის ჯგუფიდან, ანიმაციური ეფექტისათვის უნდა აერჩიათ დრო 2 წამი, ხოლო მომდენო სლაიდზე გადასვლის გადასვლა უნდა მომხდარიყო 3 წამის შემდეგ და აი ესეთი დავალება წარმოადგენს. მე უკვე მეშინი ახლა ამის ონლაინ რეჟიმში გაშვებ, იმიტომ რომ რაღაცა კიდე პრობლემები არ გამიშვეს. ესეთი არის და დამერწმუნეთ, რომ გადასვლები შესანიშნავად მიმდინარეობს. ისე კი ხომ უკეთ რა ვიცი, ვერ გავუპედავ. ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკვანძო შეკითხვები ასეთი იყო. მენიუს რომელი ბრძანებით უნდა მოძებნო დიზაინის სხვადასხვა თემა. როგორ მივანიჭოთ სხვადასხვა სლაიდს განსხვავებული დიზაინები? ერთნაირი დიზაინის შემთხვევაში სხვადასხვა ფერები. რომელი ბრძანებით ხდება სლაიდებს შორის გადასვლების შერჩევა? რის შესაძლებლობას გვაძლევს აი ეს ტაიმინგ ფანჯარა? მესამე ნაბიჯი. ტექსტებისა და ობიექტების ანიმაციები. აი აქ მინდოდა მეჩვენებინა ეს რესურსი, შეიძლება ვინმესთვის საინტერესო, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ამ რესურსს ყველა იცნობს. თუმცა ამას ბოლოსკენ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ახლა არ მინდა რომ კიდევ რაღაცას გავიჭედო და დრო და გაკარგინოთ. ნაბიჯის ფარგლებში შესასრულებელი აქტივობა, ანიმაციის ჯგუფების, ობიექტების გამოჩენა, აქცენტირება, ობიექტის გაქრობა, ობიექტის მოძრაობა და გაცნობა, ანიმაციის დამატება და თანამიმდევრობის შეცვლა. დავალება კი შემდეგში მდგომარეობს, რომ უნდა შექმნან ბავშვებმა 5-6 სლაიდიანი პრეზენტაცია თემაზე ჩვენი ეზო, სლაიდები უნდა გააფორმონ ინტერნეტიდან მოძიებული თემატური სურათებითა და გიფებით. ეს ძალიან ლამაზი დავალებაა და რა ვიცი, მაინც ვეცდები. შეიძლება ქალბატონო მეგირო, ცადოთ კიდე.
აქ არის აღწერილი მოკლედ ინსტრუქცია დაწვრილების. Ცადე, არანაირი პრობლემა არ არის, გაქვს დრო ჩვეულებრივ და შეგიძლიათ შეიძლება. Მე შემიძლია რომ არა ინტერნეტი არამედ აქ ამავს გამზადებული. Კი ბატონო. აი აქედან გაგაცნობ, იმიტომ რომ ეს უფრო აი ესეთი ანიმაციოლოგია ნაშრომები მოსწავლეთ. იახტი ახო და აი ჩვენი ეს მოკეთ როგორც გითხარით ანუ ტექსტებისთვის უნდა დაედოთ სხვადასხვა ანიმაციები შემოსვლის, აქცენტირების, გასვლის და აი აქ როგორც ხედავთ ეს ყველაფერი გაკეთებული არის. შემდეგ გადავედით. აი გადასვლა უჭერს რატომ გაჩნდა რა ვიცი რატო უჭერს არ ვიცი. აი აქ ხო ანიმაციები რომ აქვს დადებული ამიტომ არის ის არ აქვია ჭედავს უბრალოდ და ეგ არის პრობლემა მეტი არაფერი არ აღშეს. ძალიან ცუდია მაგრამ აი მეორე სლაიდზე ესეთი რაღაც სცენა განვითარდა ბავშვები თამაშობენ. აი ესეთი ლამაზი სიუჟეტი შექმნეს ბავშვებმა. Я сиди. Да, შემდეგ слайдზე, როგორ ხდება ესეთი ვაშლების ჩვენა. Могут განახორციელეს ტექსტების анимаციათ, ფიგურები გამოიტანეს და შესაბამისად მოხდინეს მათი მოძრაობა, გამოიყენეს მოძრაობის анимаციები. Ну, ესე დაასრულეთ კიდევაც ეს პატარა პრეზენტაცია. აი ახლა დავბრუნდები ისევ ჩვენ შემთხვევაში ჩვენს პრეზენტაციაზე. აი ნახეთ ახლა. ნაბიჯის ფარგლებში არსებული საკანონმდებლო შეკითხვები ესეთი იყო: მენიუს რომელი ბრძანებით ვაინჭებს ტექსტებს და ობიექტებს ანიმაციებს, ობიექტების რა მოქმედებებს ასახავს ანიმაციის ჯგუფიდან წარმოდგენილი ბრძანებები, როგორ ხდება ანიმაციის დამატება და როგორ ხდება ანიმაციის თანამიმდევრობის შეცვლა. ნაბიჯი 4, ცხრილებისა და დიაგრამების ჩასმა სლაიდზე. რესურსი რა თქმა უნდა და ნაბიჯის ფარგლებში შესასრულებელი აქტივობა, ცხრილისა და დიაგრამის ჩასმა სლაიდზე. ესეთი დავალება ქონდა. დავალება ასეთია. 4 სლაიდიანი პრეზენტაცია თემაზე უნდა შექმნან კონტინენტები და ოკეანეები დედამიწაზე. მოიპოვონ ინფორმაცია კონტინენტების და ოკეანების რაოდენობების და მათი ფართობების შესახებ, შექმნან ცხრილები, აგონ დიაგრამები მასზე დახნობით და დაურთონ სათაურები და ლეგენდები ამ დიაგრამებს. მოგეთ ესეთი დავალება. აქ კი ინსტრუქცია მოცემული რა თითოეულ სლაიდზე როგორ და რა ფორმატში უნდა განელაგებინათ ეს ყველაფერი. ამ ფარგლებში არსებულ საკვანძო შეკითხვები ასეთია: სლაიდზე ცხრილის ჩასმის რომელი გზები არსებობს, რომელი ბრძანებებით ვირჩევთ ცხრილის დიზაინს, როგორ ვასწორებთ მონაცემებს უჯრის საზღვრების მიმართ, რომელი გზები არსებობს სლაიდზე დიაგრამის ჩასმისა, რომელ ჩანარჩი ხდება დიაგრამის სტილის არჩევა, სად უნდა ჩავწეროთ დიაგრამის ასაგებად საჭირო მონაცემები და როგორ ხდება დიაგრამაზე სათაურისა და ლეგენდის დართვა. აი ესე გამოიყურება ჩვენი პრეზენტაცია და გადავალ შემდეგზე. ნაბიჯი 5. ამას ბოლოს გაჩვენებთ მე ამ ყველა პრეზენტაციას, ახლა რომ ლამაზად დავასრულო. ნაბიჯი 5. ნაბიჯის დასახელება არის კომპლექსური დავალება მზის სისტემა. ძირითადი ჩვენი დავალება. აი აქ აუცილებლად აი ამ რესურსებში დამატებული ყოველს რა თქმა უნდა სახელმძღვანელო ბუნების მეტყველება და რაც ჭირდებათ ეს ფურადი ფურცლები და ასე შემდეგ და თავის ინტერნეტიანად მინდა გითხრათ რომ ეს თემა აუჩიე რა თქმა უნდა ინტეგრირებული გამოგვივიდა და ასეც იყო დაგეგმილი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ჩემთვის და ალბათ თქვენს დამეთანხმებით რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერთ საგანში ანუ აკავშირებენ სხვა საგანში მიღებულ ცოდნას, ასე ვთქვათ, ტრანსფერს და
специалурат, там мы рокотски тхарит, мы вар физикис мастаубели, а мы сковаши, да, информатики сараткма он, да, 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 радга сабуне бисметхолу, мецнере, мивекутневи, цалиам нишнолонат, диди оденобит, максхоми чартули, и теме, биром лапсет, гадия, сайр, тот боже, би им клаши, роме клаши, стало, бенда садат, ват, араб, комедам, шем тховаши, мехуте клаши, кавакетет, сустат, давам тхует, со школы курикулум шити о катерили рядкма онда да и кукунда из там ходяро зи система родисет и стало из паушер мазуста да и амтрос каватаре мец ала из комплекс урит авале бы машины вети и серо матвис национальный темай о далее и халисески девас да упробовать схвара куши да и нахесе с полапери там матвис да самах зоро был да твалсе чино как-то из тема. Да, могут чавтет, буне бить метвала, байс, сагани. На бить ставала байс, типа, зогадим от хонеби. Презентация у нас есть на PowerPoint, из камок не бить, была слайд, из камок я был на горизонталурин, меньше бить на была слайд, эртнейри дизайни, была слайд, из камок не бить на фонд, и да, могут, из была пери, да, мира были презентация у нас есть на хат, за презентацию формачи. Инструкция, таус, агаши, кацкен, так, да, трула бить, эриаро, шрифти, разума у нас есть, бил слайд, сатауи, да, се шемдек, да, а если ты намушеваре камови, да, мы ям намушеварс аутсилабат, а мы гидгет, мы там ло, цали ям нишно ловани арис эс, чем и сазрит, ай, наход, а если ты, да, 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 вот, вот, могут кашубасит. Эрт-эрти наш роми арис, чем и цали ян карги мусталлис, ара ола карги биария, мара эрт-эрти гасакутрабули, если ты, мат камой генес, писал да писал, рассказывал да анимацию, рямос любит экстра виса, хоть минишь не беби, мы спидапир, значит, шедлес такая кетес, а если чем мы натвали, Урани, да Нептуни. Чем ты грогорцы его огнишнули? Матуна шейкнат, этот слайдзе, а я надавала вам инструкция, будем делать так, чау и китхе. Этот слайдзе, матуна шейкнат, титон, мудрообис анимации, там узис кашемо, минимум эти планета, да, ратхмал, дес планета, дедамица, аирчиес, да, аирчиет, унда, унда, ай, мудраобе винат. Да, а мудраобе скидевать. Ай, там вам эти мудраобе шейсрула, дедамица, там там и танхме бить. Да, сайт, это свой дек, и да, у нас мой повепинет информация, да, пелази камучевые информации, биан планеты, бише сахебро, рейдичка мучевые, я не сини, да, а с мишнолованием информации, битал, таус мой рейда, мог быть, схрилши, ромыц, а если ты схрили камугу, и да, да, цалин саинтересо, амонарите биари, сам планеты, бише сахеб. Как это сагретует схрили, Роберт, скажите, да, что реба сидам планеты биса, что утгине сратмаута диаграмма, да, из амсахоли видеомасала, фото би амшим тхоаши, ром, рогор, да, амсатеста, рогор, кому и уреба, да, айс палапир. Каргит, эхлэйс чавкетсот. Если вам осмотрелось. Да, чем дек калок делать. Эх, как я чуенепт, схва наш ромепс, уго, ай, эсэ гамза дебулс, сура тебат, вада схва баушебис, нам уше урепс. Да, да, эх, как давайдит, залям нишнолован, адгилзе, мога чевс презентацияши, ай эс тема родесат чуэн гауи аре та комплекс урдавалэ базе вимушавэт, чуэн манам де уго конда скречи намушевари, хода баушевс моуидат, эртерт бауш там ире уэла маит ацаром, эс уэла пери шерес улэ бинат скречи. Рогур каму увидат, нахот эхла эс намушевари скречи, ром могат зис кашему уна эмутрала дедамица. Что да хоть давело тут, а вот кайф с неба.
მოდით ნახოთ ახლა. ესე გავაკეთებ. ჩანს ხომ? ვიღა ხარ ლაპარაკობ. კი, ბატონო, მაგრამ ჩანს და უსმენთ. ხომ მოგეწონეთ, ნახეთ როგორი ნამუშევარია. ეს ერთ-ერთი მოსწავლის გაკეთებული აქ დაიწა კიდევ მიმართულებები კარგად არის მოძრაობის მიმართულებას გულისხმობ. აი ეს ესეთი ნამუშევარი გვაქვს. დაუბრუნდეთ. სხვათაშორის ბავშვებმა ნუ ყველა სხვადასხვანაირი პროგრამა შეადგინა, რა თქმა უნდა, ზოგმა უგრძელესი კოორდინატები მიანიჭა და ისე ხო და აი ეს ავირჩიე ის, რომ უმოკლესი, ძალიან ლოგიკური და ძალიან მცირე ბრძანებებით შეძლო, რომ ეს მოქმედება გაეკეთებინა.